აი აქ დაბრძანდით ქალბატონო, მე ავდექი. დაუთმედე? მადლობა შვილო. კი მეკუთვნის ისე ამხელა პენსიონერი ქალი ვარ. ომარიკო, ჰა შენი ბარათი და დააფიქსირე, მიდი. ე, რა ჩაირთო ეს? ვაიმე, როგორ ჩაირთო ეს? გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. დედო, როგორ მეზიზღება ამისი ხმა? ფულისტი ესა. აი, ეს არის ხალხო პრეზიდენტი, ეს არის. მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ვიმყოფები ავტობუსში, ძალიან cool რაღაცა ხდება ეხლა აქ, გაუშვეს აპარატებში რაღაცა აუდიო და მე ეხლა შევეცდები რომ გაჩვენოთ რა ხდება აქ. ა ბატონო, ზვიადი იყო, კაცი თუ იყო, ნამდვილი ქართველი და ნამდვილი პრეზიდენტი. მოკლენ მერე რუსების იმანად კი ვართ აგერ ჭაობში. აი ეს მელოდია. ხალხო ბიძინა ცუდად მოხსენიება როგორ შეიძლება? კაცი ამხელა ქველმოქმედი და ის არის არ ყავა ქვეყანა. ქოცალა ბაბოს დაუთმე ადგილი თურმე. აჰა, ვიღაცა მაინც დაიწყო ქება-დიდება. რა ქვეყანა აყვალა ქალბატონო? სოციალური ბარათით გადაიხადეთ მგზავრობის ფული. არ დამენახა მაინც. აი ეს არის მერე ხალხო ხვდებით, ადამიანი ყავთ კერპად ქცეული, ხო? როგორ შეიძლება, ანუ რომელ ქრისტიანობაში ჯდება ადამიანის გაკერპება, ჯერ იყო და ეს შუახნის ქალები იმას დაძდებდნენ მიშა-მიშა, ეხლა ეს არის და ბიძინა-ბიძინა, ეს ხო არის უდიდესი პრობლემა, რომელიც მერე ილექება საზოგადოებით ცნობიერებაში, ხო? მაგ სიმართლით გაგიმარჯვოთ, ქალბატონო. ეგ ავადმყოფობა არის უკვე. დაასისხლიანეთ, დაასახიძვრეს ეს ამდენი ხალხი და ციხეში გაუშვეთ წლობით. ოჰოჰო, ევროპელები, ნაციონალების დაფინანსებულია ეს ყველაფერი. გააღეთ რა კარები უნდა ჩავიდე. არა მაქვს მე ამათთან ლაპარაკის თავი. ვერ ვილაპარაკებ. ჩაბრძანდით, ჩაბრძანდით ქალბატონო და ნუ ილაპარაკებთ. ყელზე არ დაგადგეთ პენსიაზე მომატებული 35 ლარი. დედა, რა გვეშველება? მაგრამ უნდა გვეშველოს კაცო, როგორ არ გვეშველება?.